And I go to sleep at 11 o'clock. აჰა, ყოჩაღ ომარიკო. დედა რა ლამაზი ენაა რა. კიდევ უფრო ლამაზი იქნებოდა ყველა სიტყვა არასწორად რო არ ითქვა. რა? მოდი მერე და ამეთადნე ვერ გავიგებ. შენ სწავლობ ინგლისურ ფილოლოგიაზე თუ მე? ჩემ დროს აბა სკოლაში გერმანული ისწავლებოდა ხოლმე. ისე კარგად ვიცოდი სხვათა შორის. Ein, zwei, drei, ხო? კაი, ომარიკო, დაიწყე მიდი. ეს გაკვეთილია? My day. Every morning I wake up at 8 o'clock. My mom makes breakfast for me. Disaster. კატასტროფა, მისაყვანია ბავშვი ინგლისურზე. ხო, მივიყვან, რა პრობლემაა. ვერ ხედავ, ფულის ხე მაქვს ხოლმე და ვკრიფავ ყოველ დღე. აუ, ჩემი კლასელებიც ესე კითხულობენ და აქებს ხოლმე მასწავლებელი იმით. ნუ იტყუები ეხლა, გააგრძელე მიდი. I go to school and I enter my class. Good job. აი ხედავ ინგა? ასე იხოწებიან ბავშვები პროფესიონალის ხელში. My favorite subject is English because I have a perfect teacher. მარტივია. ასე თუ შეგეძლო კითხვა რა დაგემართა აბა წეღან? Are you kidding me? I don't know. აუ, გამოილია. Oh shit.